Քուեղնիս մասշտաբիտ պարտիա կոնսերվատիուլի մոձրաոբա ծարմոմադգենլոբիթի օֆիսեպիս գախսնաս ագրձելեպս։ Ախալի ձալը Սաքարտվելոս ყველა რეგიონში ჩადის და ხალხთან უშუალო დიალოგს მართავს. Ლიდერების მიზანი ახლა საზოგადოების პირისპირ გაცნობა და მათთან ერთად ყველა თემის გულწრფელი განხილვა. Რათა საბოლოო ჯამში დაინგრეს ქართულ საზოგადოებასა და პოლიტიკოსებს შორის წლების მანძილზე აღმართული კედელი. Ამ დრომდე საქართველოს სხვადასხვა რაიონში პარტიის 50-მდე ადმინისტრაციული წარმომადგენლობა ფუნქციონირებს. Რაც შეეხება საქართველოს ყველა რეგიონს, 84 ოფისი მარტის ბოლომდე გაიხსნება. Დღეს ვანში, ხონსა და წყალტუბოში მორიგი ოფისები გაიხსნა. ვანის ოფისის მისემართი ჯვრის მოედანია და მისი ხელმძღვანელი რევაზ ფაშკურიძეა. ხონის წარმომადგენლობითი ოფისი თავისუფლების მოედანზე ნომერ 3-ში მდებარეობს და მას გია მანაგაძე ხელმძღვანელებს. წყალტუბოს მისამართი გალაქტიონ ტაბიძის ნომერ 13-ში მდებარეობს და მისი ხელმძღვანელი ზაზა მუსელიანი და ირაკლი თავაძე იქნებიან. Ჩვენ ვაგზელებთ რეგიონალური ოფისების გახსნას. დღეს ვიმყოფებით იმერეთში, დილიდან ვეწვიეთ ხონს, შემდეგ ვანს, ეხლა ვიმყოფებით წყალტუბოში. ძალიან პროდუქტიული საგნობრივი შეხვედრებია. Twist bolos twist praktikulat უკვე მთელი საქართველოს მასშტაბით მთლიანად იქნება რეგიონალური წარმომადგენლობები დაკომპლექტებული. Ჩვენ გეგმისემებ მივყვებით twist ბოლომდე უნდა დაკომპლექტდეს 50 ოფისი, ხოლო მარტის დასაწყისში მთლიანად 84 ოფისი. Აქედან გამომდინარე ყველა ადგილობრივი ის იქნება ღია. Შემოგვიერთდით, ეს ზალა არის მართლაც ასაცქვია ეროვნული პატრიოტიზმი. Საქართველოსთვის, ქართველებისთვის მართლაც რომ ყველაფერს აკეთებენ და გააკეთებენ მომავალში ჩვენ დასაბედნიეროდ და თითოეულ ქართველს, თითოეულ თქვენთანგანს მთელი გულით გელოდებით რომ მოხვიდეთ, მობრძანდეთ, გავერთიანდეთ